გამუდმებული თვალთვალი, არასასურველი ზარებიან შეტყობინებები, არასასურველი პირის სხვადასხვა ადგილას დახვედრა. ამ ქმედებებს საქართველოს კანონმდებლობა ერთი სიტყვით ადევნებით განსაზღვრავს. ადევნება ეს არის მიზანმიმართული განმეორებადი ქმედებები, რომლებიც არღვევს მსხვერპლის პირად სივრცეს, იწვევს შიშს და ფსიქოლოგიურ ზეწოლას. ადევნება არის საკმაოდ გავრცელებული დანაშაული არამედ საქართველოში, არამედ მსოფლიოში. 2011 წელს მიიღეს ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის პრევენციის და აღკვეთის მიზნით საერთაშორისო კონვენცია, რომელსაც სტამბულის კონვენცია ეწოდა, ხოლო ჩვენთან საქართველოში ამ კონვენციის მიღება მოხდა 2017 წელს რატიფიცირებით, სადაც ამ კონვენციის 34 მუხლი გვავალდებულებდა კონკრეტული ქმედების დანერგვას, ანუ კრიმინალიზაციას ადევნებასთან დაკავშირებით. პრიმა ნაწილი იქნა მიღებული, რომელიც ეხება ადევნებას, რომელიც ითვალისწინებს 2 წლამდე თავისუფლების აღკვეთას, ხოლო ისეთ შემთხვევაში თუ ადევნება ხდება არასრულწლოვანზე, 2 სულზე ან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირზე, მაგ შემთხვევაში შეიძლება სასჯელი გაიზარდოს და 2-დან 5 წლამდეც მოხდეს პირის პასუხისმგებლობაში მიცემა. 151 პრიმა მუხლის ამოქმედებისთანავე პირველივე წელს გამოჩნდნენ ადამიანები, ვინც უკვე ცალკე ადევნების გამო მიმართა სამართალდამცავებს. ერთ-ერთი პირველი საჩივარი ზუგდიდის რაიონულ პროკურატურაში შევიდა. პირველივე წელს, რომელიც დაფიქსირდა, ეს იყო ზუგდიდის რაიონულ პროკურატურას მიმართა, ასევე ზუგდიდის მოქალაქე ქალბატონმა, რომელმაც შენიშნა, რომ ერთ-ერთი მოქალაქე ხვდებოდა სხვადასხვა ლოკაციაზე, უსაფრდებოდა, რაღაცნაირად ფსიქოლოგიურ ზეწოლას განიცდიდა და მიმართა რაიონულ პროკურატურას, რომელმაც პასუხისგებაში მისცა აღნიშნული პირი. ასევე საინტერესო შემთხვევა არის ის, რომ ხშირად სანამ ეს მუხლი შევიდოდა ძალაში, ადამიანები ვერ ხვდებოდნენ რა დააშავეს. ამის ერთ-ერთ გამამართლებელ მიზეზად იშველებდნენ იმას, რომ მე ამ პირზე არ მიძალადია ფიზიკურად, არ შევხები ვარ და რაზე მედავებით. რეალურად პრობლემა იყო ის, რომ ფსიქოლოგიური ძალადობა არანაირად არ ჩამოუვარდება ფიზიკურ ძალადობას. პირიქით, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფსიქოლოგიური ძალადობა და ზეწოლა რამდენადმე აღემატება ფიზიკურ ძალადობას და ეს ადამიანს ურყევს ძირითად პრინციპებს, რომ სახელმწიფოში უსაფრთხოდ და მშვიდად გადაადგილდებოდეს. ადევნების დასამტკიცებლად აუცილებელია ისეთი მტკიცებულებები, რომლებიც აჩვენებს, რომ ქცევა სისტემატიურია და ემოციურ შფოთვას, შიშსა და ზეწოლას იწვევს. იურისტები ჩვენთან საუბარში განმარტავენ, რომ მტკიცებულებად შეიძლება ჩაითვალოს წერილობითი ან პირადი ჩანაწერები, თუმცა პრაქტიკაში ამ მტკიცებულებების მოგროვება მსხვერპლის პასუხისმგებლობად რჩება. ამადასტურებელი ფაქტი შეიძლება იყოს არაერთი, შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული სკრინშოტები, გადაღება, ვიდეო გადაღება, ქუჩიდან კამერებიდან ამოღებული მასალა, აგრეთვე მოწმის ჩვენება. უამრავი ფაქტორი შეიძლება იყოს, ანუ კონკრეტული დღიური ჩანაწერი შეიძლება გააკეთეს იმასთან დაკავშირებით, რომ სისტემატიური ხასიათი აქვს ამ ადევნებას და ერთი და იგივე პირი ერთ და იგივე დროს განახორციელებს ამ ქმედებას. ზოგადად ნებისმიერ საქმეს არ აქვს მნიშვნელობა ეს ადევნება იქნება თუ სხვა დანაშაული, ყველაფერს სჭირდება მტკიცებულებები და ეს მტკიცებულებები არის ყოველ შემთხვევაში მოსაყვანი მაგალითად იმისთვის რომ დაიწყოს ეს სასამართლოში დამტკიცდეს ადევნებასთან დაკავშირებით და სწორედ ეს ზეგანაც ვთქვით ის არის ის უნდა გავითვალისწინოთ ამ ყველაფრისთვის. ადევნების შემთხვევებში სწრაფი რეაგირება ხშირად გადამწყვეტ როლს თამაშობს. დაზარალებულის დაცვა შესაძლებელია ადევნების პირველივე ეტაპზე, სანამ დაწყებული იქნება გამოძიება. ერთ-ერთი ყველაზე სწრაფი სამართლებრივი ბერკეტი სწორედ შემაკავებელი ორდერია. ადევნების შემთხვევაში არსებობს განსაკუთრებული ბერკეტები იმისათვის, რომ ვებრძოლოთ აღნიშნულ დანაშაულს. ერთ-ერთი მათგანი მაგალითად არის შემაკავებელი ორდერი, რომელიც შესაძლებელია გამოიცეს სამართალდამცავი ორგანოს მიერ, მაშინათვე როგორც კი მსხვერპლი შეატყობინებს სამართალდამცავ ორგანოს, განსხვავებით დაცვის ორდერისა, რომელიც საჭიროებს სასამართლოს გადაწყვეტილებას და ამ შემთხვევაში შესაძლებელია, რომ ვადა ნაცვლად მაგალითად 6 თვისა უკავშირდებოდეს 3 წელსაც. ადევნება ხშირად რჩება შეუმჩნეველი, თუმცა მის უკან ემოციური ზეწოლა და მუდმივი შიში დგას. დღეს ეს ქმედება კანონით ისჯება და თითოეულ შემთხვევას კონკრეტული სასჯელი შეიძლება მოყვეს.